დიდი ამბავი, ახლა ერთი სილა გაარწნა ქალმა. გასაცნელი იყო ალბათ, ამიტომ მიაყენა შეურაცხყოფა და გაარწნეს სილა. მერე რა რომ პოლიციელია და პოლიციელი რამდენი დანაშაულს ჩადის თვითონ. ზოგიერთი ყველა არა. ბოლოს და ბოლოს თუ მაინც აინტერესებს დასჯა იმ ადამიანის ჯარიმა და всё. აბა მეტი სილის გაწვისთვის ხო არ დააპატიმრებს ახლა. დაპატიმრებულია, მზიამაღლებელი პატიმრობაშია უკვე 5 თვე რა. სწორია, მაგი. არ არის. რატომ ყავთ პატიმრობაში და რატომ ელოდება მას 4-დან 7 წამდე პატიმრობა თავისუფლების სილის აღება? გაწმის გულისთვის. და უფრო მეტი დანაშაული რო აქვს ზოგიერთებს და ყველა მიცის ბევრს იმათ რატო არ აპატიმრებენ? რატომ გამოკეტეს ციხეში ჟურნალისტი მზიამაღლებელი? ეწინააღმდეგობა და აი ეხლანდელ თავრობას და მიტო. ეს უკვე პოლიტიკური ისა. ანუ პოლიტიკური პატიმარია. მე ასე მგონი.